Kamarte, votre mécoprébo. Très quax est thème. Rogor mouxot, suitri aseti sapeloti. Zalian bevri massala, amitom nela nela miopetta. Xadak zagavergut. Ei virebit zaps, rats raudenobas, sakma raudenobas, tove baket, rot levi avivot. Virebit chirebs. Ors, სხვადასხვა სხვა ნომრით. Თქვენ შეგიძლიათ ერთი და იგივე ნომერი, ნუ რისი საშუალებაც გექნებათ, მაგრამ ორი სხვადასხვა. Შემდეგ ერთი უნდა დავტოვოთ თვლებზე, ერთი უნდა გავაგრძელოთ ქსოვა. Ახლა მე რაც მქონდა ხელთ, იმ ჭხირებს ვიღებ. Უკეთესია ერთი უფრო დაბალი ნომერი იყოს, რომელსაც დავტოვებთ და მეორე იყოს ის ნომერი, რომელი ნომრითაც უნდა მოვქსოვოთ. ძაფი რა გვაქვს, რა ნომრითა მოსაქსო. Ჩვენ ასეთი დაწყება ჩაწერილი გვაქვს ვიდეო. Თუ აქ ძალიან გაურკვეველი იყოს, მოძებნეთ ვიდეო ჩემს YouTube-ზე, YouTube არხზე. Აი ასე როგორ ვიწყებ. Რაც არა რთულია, იხედავთ ხო? Საიდან სადმე მაქვს ძაფი და რომელ ჭხირზე ვახვევ, რომელი მხრიდან. Აი ასეთი ნაქსოვი ვით უნდა გამოგივიდეთ მეორე მხრიდან, რომ ერთმანეთს დაუკავშირდეს თვლები.
ეს ძაფი, რაც მე გვერდით დავტოვე, ხო? აი ამ თვლების, თავიდან თვლების აწყობაში და აღებაში უნდა გეყოთ იმდენ თვალზე, რამდენიც გათვლილი გაქვთ თქვენ, რომ დაიწყოთ ქსოვა. ამიტომ საკმაოდ დატოვეთ ხოლმე. ახლა მე ნიმუშს ვქსოვ მხოლოდ, რომ გაჩვენოთ როგორ მოვქსოვოთ ეს მოდელი და ამიტომ სულ ერთი ახლა რამდენს ავიღებ. და აუცილებლად უნდა იყოს ერთნაირი რაოდენობა ორივე ჩხირზე. თავისთავად ერთნაირი იქნება, იმიტომ რომ ერთ თვალს აკეთებთ, ერთ თვალს აკეთებთ. მხოლოდ გაითვალისწინეთ თავიდან, აი აქედან როცა გადათვლით, რომ ზუსტად აი მოვიდეს აქაც ისე იყოს, როგორც თავიდან დაიწყეთ. სამოცდაათი თვალი გვაქვს ჩვენ. ახლა აი ამ ჩხირს გამოვიტან და დავტოვებ, რომლითაც არ ვქსოვ, აი ასე. ეს ჩხირი აქ დარჩება ამ თვლებზე გარკვეულ დრომდე, სანამ არ დაგვჭირდება. ჩვენ ვიწყებთ ქსოვას იმ ჩხირებით, რომელიც გათვალისწინებულია ძაფზე, ხო? რა ნომრით უნდა მოვქსოვოთ. ეს არის დასაწყისი. ამიტომ ჩვენ აქ სანიშნს დავტოვებთ, რომ ეს არის დასაწყისი და დასასრული. აი ასე. და ვიწყებთ ქსოვას. ჩვენ გვაქვს 70 თვალი. ეს 70 თვალი უნდა გადავთვალოთ და გავყოთ შუაზე, რომ ავიღოთ აი ეს ცენტრი და აი ეს შეერთების ადგილი, აი აქ უნდა მოხვდეს. ეს არის ნახევარი გვერდი. აქე დაგვრჩა ნახევარი გვერდი და აქ ავიღებთ ახლა ცენტრს. აი, ეს გვჭირდება. ამიტომ აქ დავაყენოთ სანიშნი. აი, ეს ერთი თვალი. ეს იქნება ზუსტად აი აქ.
მე ამ ბოლო თვალს დავტოვებ. აი, რო შევაერთო, აი ეს, მთლიანად ირგვლივ რომ მოვქსოვოთ. აი ასე, მაგრამ ამას ისეთი უხეში ის აქვს ძუა, თუ არ შევცვალე ასე ვერაფერს ვერ მოვქსოვა აქ ამიტი. აი ამ ჩხირებზე გადავიყვან და ეწლების დაგვარად ადვილად მოვქსოვ. უბრალოდ ვერ ხრი აი ამ ძუას, რომ მოვქსოვო ნორმალურად. აი ეს. იხდით ხო მეგობრებო, ბოლო თვალი აი ეს გადმოვიყვანე აქ, რომ ერთად ამოვიყვანო და ირგვლივ მოვქსოვო, შევაერთე. არ დაიბნეთ რას ვაკეთებ? რო ირგვლივ უნდა მოვქსოვო მთლიანად ეს საყელო. აი ეს გავაკეთე. აი ეს შეერთების ადგილია, აუ დასაწყისი და დასასრული რიგის, ხო? აუცილებლად უნდა გვქონდეს მონიშნული, რომ აქ მთავრდება რიგი და იწყება შემდეგი ახალი რიგი. და ვაგრძელებთ აქედან ქსოვას. ვიწყებთ ახალ რიგს. ეს თვალი ჩვენ მოვნიშნეთ. აი ეს ხო? აი აქ ვართ. აქედან ეს არის დასაწყისი და დასასრული აქ. აქედან რო წამოვალთ, აქ მოვედით, არის აი ეს. აქ რას ვაკეთებთ ეხლა? წინა მხარეს. დააკვირდით. ეს არის ცენტრი თვალი. გვერდითი თვალი წინა. შემოვატრიალებ ორივეს. აი ასე. ერთი, ორი და მესამე თვალი და სამივე თვალს ერთად ამოვიყვან აი ასე. ისეთნაირად, რომ ეს ცენტრი თვალი წინ მოხვდეს. აი მეგობრებო. აქედანაც და აქედანაც ორივე მხრიდან თითო თვალი ვუკელი მე აქ. ორმაგი კლება გავაკეთე და ცენტრის თვალი წინა მხარეს მოვაქციე. და აქეთი კი გვერდებიდან ერთდროულად მე ორი თვალი ვუკელი. ვუკელი, ვუკლე. ვუკელი რა არის? აიდან მოვიტანე ვუკლე. და აი ამ სახით დავტოვებ მეგობრებო. დანარჩენი ჩვეულებრივად ვაგრძელებ ქსოვას. ჩვენ ავიღეთ თავიდან რამდენი თვალიც გვჭირდებოდა და დავიწყებთ ქსოვა პირველი რიგი. ვუკლეთ ორივე მხრიდან თითო თვალი, ხო, ერთდროულად.
აი ასე. აქ რას ვაკეთებ? ახლა ხვდებით, ხო? აი აქ მაქვს ნახევარი და აქეთ ნახევარი, რომ ჩხირის მოძრაობა შევძლო აქეთ იქიდან და მოვხსოვო ადვილად. ეს ჩხირები აქ დარჩება, სადამდეც გვჭირდება ჩვენ და როცა დაგვჭირდება ის თვლები. მაშინ გამოვიყენებთ. ჩვენ ვიწყებთ ათვლას, როცა დავიწყებთ კლება. ცენტრში, ცენტრის თვალზე. პირველი რიგი მოვხსოვეთ, გამოვტოვე და არ ვთვლი, რომ დაავაწყოთ თვლები, ავიღეთ თვლები უბრალოდ და ერთი რიგი შემოვხსოვეთ, ხო? პირველი რიგი. აი აქ ცენტრის თვალს აქ ორმაგად ვუკლეთ აქედანაც, აქედანაც, ხო? თითო თვალი. აი აქ დავამთავრეთ რიგის ქსოვა, ვიწყებთ ახალ რიგს, მეორე რიგი, ასე დავარქვათ. ათვლას ვიწყებთ კლებიდან. თვლების კლებიდან. რადგან ცოტა თვლები მაქვს და ვერ ვატრიალებ მთლიანად ჩხირებს, ნახევარ-ნახევარი მაქვს გაყოფილი, არ დაიბნეთ, რატომ აქვს ასე და იმიტომ გვსოვ ახლა ასე. აი ასე, ნახევარი ძუ აქეთ მაქვს, ნახევარი აქეთ, ვატრიალებ და ჩვეულებრივად გვსოვ ირგვლი. გვსოვთ მეორე რიგს, პირველი რიგი ვუკლეთ, ახლა გვსოვთ მეორე რიგს და არაფერს არ ვუკლებ, ჩვეულებრივად მოვხსო ამ რიგს. წეღან ვუკლეთ ორი თვალი ერთდროულად. ახლა ჩვეულებრივად მოვხსო მეორე რიგს. ახლა ასე როქსო, შეიძლება დამღლილიც იყოს და მეტი დროც დაჭირდეს, მაგრამ როცა მხოლოდ აი ამ მომენტებს ვრთავ და აქ გაჩვენებთ რა ხდება, როცა რამეს ვაკეთებ, მერე მოდის ძალიან ბევრი შეკითხვები, იქ საიდან მოხვედი, აქ საიდან მოხვედი, მანამდე რა მოქსოვე, მანამდე რა გააკეთეთ, ეს რის შემდეგ იყო, ის რის შემდეგ იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ აი ყველაფერს თქვენთან ერთად მოვხსო, ვისაც გინდათ ასეთი სტილის მოგხსოვოთ, მომყევით და ჩემთან ერთად მოგხსოვეთ. მეორე რიგი მოვხსოვე მე, ეს გვაქვს აქ დასაწყისი და დასასრული, ხო, მონიშნული. ეს რას აკეთებს აქ? ამიტომ მეორე რიგი მოვხსოვეთ, ვიწყებთ აქედან მესამე რიგს. ეს იმისთვის გვაქვს აქ აღნიშნული, ხო? დავიწყოთ რიგი და დავასრულოთ აქვე. მესამე რიგი. მესამე რიგს ვქსო, მოვედი ცენტრში. ცენტრი ეს აი აქ ვამბობთ, ამას გულისხმობთ. დააკვირდით ახლა?
ეს არის ხო ცენტრის თვალი, აი ეს. ერთი თვალი წინ. Და თვითონ ეს ცენტრის თვალი, მთავარი თვალი. ორივეს ერთად შემოვატრიალებ, აი ას. აი ას. ახლა ერთი წინ ამხარეს მოხვდა ცენტრის თვალი. ერთი, ორი და მესამე თვალს დავამატებ. Და ისე ამოვიყვან ამ სამ თვალს, რომ ეს მთავარი თვალი ისევ აი აქ წინ ამხარეს მოხვდეს და თან აი ასე არ გადაიგრიხოს იქით და აქით. კიდევ ერთი კლება გავაკეთეთ ჩვენ, მესამე რიგს ვქსოვთ, ორი თვალი ერთდროულად ვუკლეთ და ვაგრძელებთ ქსოვას. Მესამე რიგიც მოვქსოვეთ. მოვედით. დასაწყისი და დასასრული, ხო? ვიწყებთ ახლა მეოთხე რიგს. მეოთხე რიგს ვქსოვთ. ჩვენ მესამე რიგზე ვუკლეთ, ხო, აქ მთავარ თვალზე. ახლა მეოთხე რიგზე არ ვუკლებთ. რას ვაკეთებთ, მეგობრებო? ესე იგი, ერთ მოქსოვაზე ერთ რიგზე ვუკლებთ ორ თვალსთან ერთად, შემდეგ რიგზე არ ვუკლებთ, შემდეგ რიგზე ვუკლებთ, შემდეგ რიგზე არ ვუკლებთ და ასე მოვქსოვთ სანამ საჭიროა. ეს არის მეოთხე რიგი, ხო? პირველ მესამეზე ვუკლეთ, მეორე მეოთხეზე არ გვიკლია, მეოთხე რიგია. მოვქსოვეთ მეოთხე რიგიც. ამიტომ რომ ჩვენ ახლა არ შეგვეშალოს ვიცოდეთ რამდენ თვალს ვუკლებთ და რას ვაკეთებთ, მოდით ახლა აი აქ გავაკეთოთ ჩვენ ამისი თვალსაჩინოება. სადა ვართ? აქ და აი ეს, ხო? ხო, იყოს ეს, რაც არის. ერთი სიტყვით ვუკლებთ, ერთი კლება, ორი კლება. ეს ჩვეულებრივად იქსოვება, ეს ჩვეულებრივად იქსოვება, ეს ჩვეულებრივად იქსოვება, ახლა გვექნება მესამე კლება. აი ასე. რაღაცნაირად აღნიშნოთ. ვიწყებთ მეხუთე რიგს.
ვახსოვთ მეხუთე რიგს. Დააკვირდით და აი ეს არის მთავარი თვალი. Მოდი ეს ახლოს მოვიტანოთ, რომ სადა ვართ. Აი ეს არის მთავარი თვალი. Აი ეს. დააკვირდით. Წინა რიგზე არ ვუკლეთ, მოვქსოვეთ. Ახლა ისევ ვუკლებთ. ვქსოვთ მეხუთე რიგს, მეგობრებო. მესამე თვალიც მივაყოლეთ, შემოვატრიალე, ხო? იგივე მოქმედებას ვაკეთებ, რაც წინა კლებისას და ორ თვალს ვუკლებ აქ. Და მთავარი თვალი ისევ წინ და ისევ აი ასე მოხდება. აი ვაგრძელებთ ქსოვას. მეხუთე რიგი მოვქსოვეთ. ეს არის რიგის დასაწყისი და დასასრული, ხო? ვიწყებთ მეექვსე რიგს. ჩვენ გვქსოვთ მეექვსე რიგს, მეგობრებო. მოვედით ცენტრის თვალთან და რადგან მეხუთე რიგზე ვუკლეთ, ახლა მეექვსე რიგზე აღარ ვუკლებთ. გვქსოვთ ჩვეულებრივად. მოვქსოვეთ მეექვსე რიგი, დავამთავრეთ. ვიწყებთ ახალ მეშვიდე რიგს. ეს მე მგონი საკმარისი იქნება.
ახლა ვართ ცენტრის თვალთან, მეგობრებო. არის ისევ რიგი, რომ ვუკლოთ, მაგრამ ჩვენ აქ არც ვუკლებთ, არც ვუმატებთ და მოვხსოვთ ჩვეულებრივად. ეს იმას ნიშნავს, რომ აღარ ვუკლებთ მეტს. Და ეს რიგიც დავამთავრეთ. ახლა ვნახოთ რა გავაკეთეთ. თავიდან ავიღეთ თვლები. ეს იმედია ჩანს. შემდეგ მოვხსოვეთ პირველი რიგი ყველაფრის გარეშე ეს, ხო? აი ეს. პირველი რიგი შემდეგ ეს ორი რიგი რიგი გარეშე მოვხსოვეთ, ასე გამოვიდა. ავიღეთ თვლები და ერთი რიგი მოვხსოვეთ. პირველი რიგი ვუკლეთ. შემდეგი რიგი არ ვუკლებთ. შემდეგ მესამე რიგი ვუკლეთ. შემდეგი არ ვუკლეთ. შემდეგ მეხუთე რიგი ვუკლეთ. და შემდეგი არ ვუკლეთ, მოვხსოვეთ და შემდეგი აი ეს. აი ასე აღნიშნავ. ეს მოვხსოვეთ ყველაფრის გარეშე ჩვეულებრივად ეს რიგი და ამის შემდეგ ვიწყებთ უკვე სხვა მოქმედებას. ეს რიგი იქნება გადაკეცვის რიგი. აი ეს. ეგაც მოვხსოვეთ, ხო? ახლა ათვლას ვიწყებთ თავიდან, ასე ვიტყოდი, ან არ ვიცი როგორ ჯობია. არა. ჩვეულებრივად გავაგრძელოთ, ჯობია ათვლა, რადგან 6, 7. ჩვენ მოვხსოვეთ უკვე 7 რიგი. 7. ეს იწყება მერვე. მერვე რიგი. აი ეს რიგი იყო, რომელიც მოვხსოვეთ ჩვენ გადაკეცვის თვის, ასე ვთქვათ, და მე ამ რიგს აი აქ ავღნიშნავ ახლა ასე სანიშნით და აქ დავტოვ ბოლომდე. ახლა ვიწყებ რას? დააკვირდით. ამის შემდეგ მე ვიწყებ მატებას. მოვედი ცენტრის თვალთან, ხო? აი ეს არის, ხო? მე ვიწყებ მატებას, ვუმატე. ცენტრის თვალი ამოვიყვანე ჩვეულებრივად და კიდევ ვუმატებ. აი ასე. მაგრამ უყურეთ, ასე არ ვუმატებ. მე აქ ღია თვლები და ბევრი ისინი არ გვინდა, ხო? არ გჭირდება. ამიტომ აი ასეთი ფორმით ვუმატებ. 1. ამოვიყვანე ცენტრის თვალი და კიდევ 1 ვუმატე. 2 თვალი ვუმატე ცენტრის თვალს, აქეთ და აქეთ. ეს არის მერვე რიგი და მე ვაგრძელებ ქსოვას ჩვეულებრივად.
ჩვენ მოგვცავთ მერვე რიგი. ახლა ეს არის მეცხრე და არ ვუმატებ. მხოლოდ ნამატებს ვქსო ჩვეულებრივად. წინა რიგზე ვუმატეთ ხო? ახლა აღარ ვუმატებ. დავამთავრეთ მეცხრე რიგი. ახლა ეს რომ არ შეგვეშაროს. მერვე რიგზე ვუმატეთ. მეცხრე რიგი მოვქსოვეთ ჩვეულებრივად. აი ესენი არის ყველაფრის გარეშე რიგი რომ მოვქსოვეთ. აი ეს. ეგ ვუმატეთ. აქ ჩვეულებრივად. ახლა მოვქსოვთ მეათე რიგს და ისევ ვუმატებთ. აი, იყოს აქ. დავიწყეთ მეათე რიგი. ეს ცენტრის თვალია. ახლა ჯერ ვუმატებ, ცენტრის თვალს მოვქსოვ, კიდევ ვუმატებ და გავაგრძელებ ქსოვას. ეს მოგვსოვეთ მეცხრე რიგი. მეათე რიგს ვიწყებთ და ამ რიგს მოვქსოვთ ჩვეულებრივად. არც მხოლოდ ნამატს ამოვიყვანთ, არ ვუმატებთ.
მე 11 რიგი მოვქსოვეთ, არ ვუმატეთ, რადგან ნამატები ქონდა და ამოვიყვანეთ. ახლა ვქსოვთ მე 12 რიგს და ვუმატებ. ეს ცენტრის თვალია, ამოვიყვან და კიდევ ვუმატებ. აი ამ ცენტრის თვალის აქეთ და აქეთ ვუმატებ კიდევ ერთხელ. გავაგრძელებ ჩვეულებრივად ქსოვას. ახლა ნახეთ მეგობრებო. ორი რიგი გვაქვს, რიგ გარეშე მოქსოვილი. შემდეგ ვიწყებთ კლებას. ერთი კლება, ორი კლება, სამი კლება, ხო? შიგადაშიგ ესენი გვაქვს ჩვეულებრივად მოქსოვილი კლების გარეშე. ჩვენ გვაქვს სამი კლება. შემდეგ არის რიგი ყველაფრის გარეშე მოქსოვილი, რომელიც არის გადაკეცვის ადგილი. ამის შემდეგ ვუმატებთ. ერთი მატება, ორი მატება, სამი მატება. ეს მატებებს შორის მოვქსოვეთ, ხო? სამი მატება გვაქვს. ახლა ზუსტად იგივე რაოდენობის რიგი უნდა მოვქსოვოთ აქეთაც, აი ამის, ამ ხაზის იქეთ, რამდენი რიგიც გვაქვს მოქსოვილი აქეთ. რადგან დააკვირდით ახლა. ამას აქრო გადავკეცავთ, ეს არის ის რიგი, რომელიც მოვქსოვეთ ჩვენ გადასაკეცი ადგილი. აი აქ უნდა გადავკეცოთ. ამიტომ აი არ უნდა დაგვრჩეს შორს. აი ზუსტად იგივე რაოდენობის რიგები უნდა მოვქსოვოთ აქეთაც, რამდენიც იყო იქით. ახლა დააკვირდით. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 ერთი მატება გვჭირდება კიდე და შემდეგ გვჭირდება ორი რიგი რომ მოვქსოვოთ. აი ეს. ზუსტად გვჭირდება გადაკეცვის ადგილიდან იგივე რაოდენობის რიგები მოვქსოვოთ იქითაც. ამიტომ ჩვენ აქ გვაქვს ნამატები, ამ ნამატებს ახლა ამ რიგს ჩვეულებრივად მოვქსოვთ, შემდეგ კიდევ ვუმატებთ და შემდეგ მოვქსოვთ აი ამ ორ რიგს. აუცილებლად უნდა გადავთვალოთ აი ამ გადაკეცვის ხაზიდან აქეთ რამდენიცა, ამდენი უნდა იყოს იქითაც. ახლა მე ვიწყებ მე-13 რიგის ქსოვას. მე-13 რიგის ქსოვას და მაქვს ნამატები, ესე იგი თავისუფლად მოვქსოვა ყველაფრის გარეშე, ხო? აი ახლა მეგობრებო, ეს არის რიგი, რომელიც უნდა სადაც უნდა გადავკეცოთ, გადაკეცვის წერტილი, ასე ვთქვათ, აი ამ რიგიდან დასაწყისი 8 რიგი მოვქსოვეთ, ამის შემდეგაც 8 რიგი მოვქსოვეთ. ვუკლეთ, შემდეგ იგივე რაოდენობა ვუმატეთ. აი აქ ეს უნდა იყოს, რომ გადავკეცავთ, აი ასე ზუსტად უნდა მოხდეს, აი აქ. ახლა ვაგრძელებთ. ჩვენ ვართ, ეს ცენტრის თვალი იყო, ხო? აი აქ არის დასაწყისი და დასასრული, ხო? ახლა რას ვაკეთებთ? ამას აი ასე შემოვკეცავთ. აი ახლა გვჭირდება ის თვლები, აი აქ რაც ჰქონდა დატოვებული ამ ჩხირზე.
ასე. აი ასე. აი ეს ერთად უნდა გადავქსოვოთ მეგობრებო, ეს თვლები ორივე მხრიდან, რომ მივიღოთ აი ეს სახე. ერთი თვალი აქედან, ერთი თვალი აქედან. ერთად გამომკლავს. აი ასე. აქედან წაღმა, შემდეგ იქიდან მეორე ჩხირიდან ერთი თვალი. აი ერთად გამომკლავს. ახლა ეს შეგიძლიათ აი ასე წაღმა გადაგვსოვოთ. აი გამოვა აი ასეთი ფორმის. და მეორე ეს გაჩვენეთ წაღმა თუ ამოიყვანთ აი ამ შეერთების თვლებს. იმ შემთხვევაში გამოვა ასეთი ფორმის. და თუ გინდათ გამოვიდეს აი ასეთი ფორმის. ეს იგივე თვლებია, ხო? უკუღმა. აი ასე მეგობრებო. ამ შემთხვევაში მიიღებთ აი ასეთ სახეს. უკუღმა, წაღმა და გამოიყვანთ ერთად. აი ასე. შემდეგ მიიღებთ აი ასეთი შემოქსოვა ექნება ამის დამთავრების შემდეგ. ერთი თვალი აქედან, ერთი თვალი აქედან და ერთად გამოიყვანთ უკუღმა. აი ასე შემოვაქსოვოთ ეს სულ. ორი თვალი ერთად, ამ ჩხირიდან, ამ ჩხირიდან. ერთ თვალს აიღებთ ამ ჩხირიდან. მეორე თვალს აი აქედან და ერთად ამოიყვანთ უკუღმა და მივიღებთ აი ასეთ სახეს. აი ასე შემოვაქსოვოთ ეს მთლიანად ირგვლივ. ჩვენ ვამთავრებთ შემოქსოვას მეგობრებო, აი ბოლო თვლებია. და ესაც ბოლო ორი თვალი. აუცილებლად გექნებათ ერთი და იგივე რაოდენობის თვლები ორივე მხრიდან და არც ერთი ზედმეტი. რადგან ავიღეთ თვლები ერთნაირად, შემდეგ ვუმატეთ და ვუკლეთ იგივე რაოდენობის ერთნაირად.
ამიტომ ყველა თვალი იქნება ერთი და იგივე რაოდენობის ორივე ჩხირზე. ახლა აქაც შეხედეთ აუცილებლად რომ მოყვებით ერთ მხარეს და მეორე მხარეს, ეს ყო ცენტრის, აი აქ, აი აუცილებლად ეს ცენტრის თვალი აუცილებლად მოხვდება აი ამ ცენტრის თვალთან, სხვანაირად არ შეიძლება. ახლა ეს აღარ გჭირდება ჩვენ აქ მოხსნათ, ამან დაამთავრა აქ თავისი მისია. მაგრამ ეს აი გჭირდება ახლა აქ, იმიტომ რომ ეს არის დასაწყისი და დასასრული, რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და შემდეგ დაგჭირდება კიდე. ახლა ეს არის სქელი ძაფით მოქსოვილი, აი გამოვიდა ის, რაც გჭირდებოდა, აი ეს არის სქელი ძაფით მოქსოვილი, მეგობრებო. ახლა ამ რაოდენობით რომ მოქსოვო, წვრილი ძაფით, როცა უფრო წვრილ ძაფით აიღებთ და მოქსოვთ, დაიწყებთ ჯემპრის ქსოვას, შეიძლება დაგჭირდეთ მეტი. წვრილი ძაფი მეტად სწრაფად მიდის და იცით, რომ ნაკლები თვლები ჭირდება. ამ სიგანე გჭირდებათ უფრო ნაკლები, უფრო რა თქმა უნდა სხვა რაოდენობის თვლები გექნებათ. ეს იქნება თქვენ მიერ გათვლილ ზომაზე თვლების რაოდენობაც. მე ნიმუშს ვქსოვ და არაფერს სხვას. მიიღებთ აი ასეთ ფორმას, რა ზომაც გენდომებათ. ჩვენ აქ დავამთავრებთ ახლა ამას, ეს როგორ მოვქსოვოთ, აი ეს. და ამის შემდეგ გავაგრძელებთ შემდეგ ვიდეოში ჩვენ როგორ დავაყენოთ ახლა მოქსოვილ საყელოს. ეს კი მოქსოვეთ, მაგრამ ამას უნდა დავაუყენოთ რეგლანები, ხო? აი ეს რომ მოქსოვოთ შემდეგ მხრები, მოდა მოქსოვოთ ტანი დაბლა. ეს როგორ გავაკეთოთ აი აქედან, ეს იქნება შემდეგ გაგრძელება. წარმატებები, კარგად ბრძანდებოდეთ.